რიო-დე-ჟანეიროს საავადმყოფოს პატარა პაციენტებს განსაკუთრებული სტუმარი სანტა კლაუსი ეწვია. სამკურნალოდ მყოფ ბავშვებს სანტა კლაუსმა საჩუქრები დაურიგა და მათ სადღესასწაულო განწყობაზე იზრუნა. სანტას ვიზიტი მიგელ კუტოს მუნიციპალურ საავადმყოფოში ყოველწლიური ტრადიციაა, რომლის მიზანია სადღესასწაულო პერიოდში საავადმყოფოში მყოფი მშობლებისა და ბავშვებისთვის ცოტაოდენი სიხარულის მოტანა. ყოველი დღე სიყვარულის არის. სანტა კლაუსი წარმოადგენს სიყვარულსა და ხელახლა დაბადებას. ჩემი ნახვა პატარებს ძალიან გაუხარდათ. სანტა ძირითადად პედიატრიულ განყოფილებებს სტუმრობდა, სადაც პაციენტების უმეტესობა სახელმწიფო საავადმყოფოში მკურნალობაზე მყოფი ბავშვები იყვნენ. სანტა კლაუსის სტუმრობამ ძალიან გაგვახარა, რადგან ბევრი ბავშვია, რომლებიც შობას ოჯახებთან ერთად საკუთარ სახლში ვერ ატარებენ. ეს ყველაფერი ძალიან ემოციურია. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მალე ჩემი შვილი საავადმყოფოდან გაეწერება. საავადმყოფოს წარმომადგენლების თქმით, ასეთი ინიციატივები მნიშვნელოვანია პაციენტებისა და მათი ოჯახებისთვის ემოციური სტრესის შესამცირებლად, ასევე ჰოსპიტალიზაციის დროს სტრესულ გარემოში პატარების გასახარებლად.